როგორ უბადრუქ და სასაცილო მდგომარეობაში ვართ ჩვენ ადამიანები, როდესაც ვცდილობთ უკან მიბრუნებას. უკან მიბრუნებას იმ სჯულში, რომელიც უკვე უარყოფილია, სრულყოფილია და რომელიც უკვე მთლიანად დაფუძნებულია სიყვარულზე, იმიტომ რომ პავლე მოციქული რაც გვეუბნება, რომ მთელი სჯულიო დაყვანილი არისო ერთ მცნებაზეო, მოყვასისადმი სიყვარულზე. და შესაბამისად, ჩვენთვის უმთავრესი უნდა იყოს აი ამ მოწოდების აღსრულება, რომ ადამიანისადმი სიყვარულის გამოვლინება შევძლოთ ყველა ვითარებაში. იმაზე კი არ უნდა ვიფიქრო, რომ რა წერია სჯულში, აი როცა ადამიანი დააშავებს, მე როგორ უნდა მოვიქცე, როგორ უნდა დავსაჯო იგი. არა. შენ იმაზე უნდა ფიქრობდე, როგორ უშველო, როგორ უმკურნალო, როგორ დაეხმარო მას. ამიტომ არაერთხელ ამ ბოლო დროს გვიწევს ამაზე საუბარი, რომ ჩვენ ვიქეცით ჩასაფრებულ ქრისტიანებად, რომლებიც ველოდებით ადამიანების გადაცდომებს, შეცდომებს, დანაშაულებს, ცოდვებს, რომ მერე ხმა ავიმაღლოთ და ვთქვათ, რომ აი მან ეს დაარღვია, მან ის დაარღვია. ასე მოიქცა მართალი იოსები.